თბილისი დღეიდან 15 ლარი გახდა. დღეთი დღე უკან მიდის ზოგადად საქმე, მაგრამ ფასი რო უნდა მოემატოს, მაღაზი 200-ზე არ არის. იმიტომ ფიზიკურად ვეღარ აუდის მძღოლი მანქანის შენახვას. ეს ყი პირველ რიგში აისახება მგზავრის უსაფრთხოებაზე, რა თქმა უნდა. ახალციხე თბილისის სამარშრუტო ტაქსის მძღოლი გიორგი ნათენაძე შექმნილ ვითარებას საგანგაშოს უწოდებს. Ამბობს, რომ საწვავის ფასის მატებასთან ერთად საქალაქთაშორისო მგზავრობაც გაძვირდა. 14 მარტიდან თბილისი ახალციხის სამარშრუტო ტაქსის ბილეთის ფასი 3 ლარით გაიზარდა და 15 ლარი გახდა. 4 ლარი არის ლამის გამხდარი და უკვე ახლა გასულან დროს თუ ყოფნდა 70 ლარის, ეხლა უნდა 140 ლარი და 150 ლარი. 20 ლარი ვიზარ არის. ერთი კაცი არ მოყავს თბილისში. Sami cați mă văd cați unde te ახვიდე unde gindargi. Abaru șeu cu ei da, abaru își cheni da, gindargi nu unde te ახვიდე. Tăvăt zarale, tăvăt a gida. Tăvăt cu asta, cu tii cați, iki da cați șiul era. Dăm la parat guena trebaru, mă te amu. Ori cați, sami cați, erti cați. Ai se dau duia ta. Ori trei zarale. Și ni s-a trăit ori ori da, otrmuz da ati rom petroș. Sami da otrmuz da ati u cați rom. Rauit, arvit reik. Cațere balbut. Gzavrobis gadvirebas adastureben shesqduli pasqvismgeblobis sazogadoeba Geotivshi. Kompaniis khemtsqonelis Nugzar Mamukashvilis tkmit, gzavroba qvela khalakis mimartulebit gadvirda. Avtosadgurebshi ambobe rom momovalshits fasis tsvlileba satsavis ghirebulebaze ikneba damokidebuli. 4 lari gaxta satsavi. Amito moimoda fasero. Satsavo moimoda fasmats moimoda. Tu ar gadvires? Veruilit. Gachendeba dus. Gzavrobis gadzvireba bolo kvirashi satsavis fasis titkmis 40 tetrit gazrdam ganapiroba. Sored amitom momotebuli fasi mokhalakheebistvis moulodneli ar qopila, radgam gzavrta nakadi bolo periodshi isedats shemtsirebuli iqo, ambobs avtosadguris dispetcheri Ramaz Nazadze. Mito, gadzvireba sa nadagi qvela khedamts ikhara ra fasebi adviya zede. Raghi da 10 lari ghida rats დავდივარ სულაცი 10-10 და ახლა ესე დღემ დავადებით 15 ლარი, რა ვიცი, რა იქნება, არ ვიცი. ლავრებს რა რეაქცია ფშიერია ხალხი. მაღაზიებში გაგაძვირეს ყველაფერი, მარტო გამორბიერა, მარტო თქვი და ინახეს. სიგარეტი როგორც იმანი დიგახდები ერთი ბაჭკაი, რა უნდა ელაპარაკოს. ცუდი ამბავი ხდება, რა ვიცი, ყველაფერი გაგიზურდა. საწოვიდან დაწყებული, შაქრით დამთავრებული. გაჭირებულ მდგომარეობაში არიან, რა ვქნათ. ყველასთვის ცუდია, რა თქმა უნდა. Სატრანსპორტო გადაზიდვების კომპანიის დირექტორი ნუგზარ მამუკაშვილი მგზავრთა გადაყვანის სფეროში შექმნილ პრობლემებზე საუბრობს და აცხადებს, რომ ვითარების ასე გაგრძელების შემთხვევაში შესაძლოა მისი 80-მდე თანამშრომელი შემოსავლის გარეშე დარჩეს.